Dada, sa teli sa zapole virbine bseda. Chima ta tausa shida. Jame me akopila. Ati sa chada. Pala da sa kumulia. Chandish bodishi sa kumulia. Dajin bilgeni kide vermi mi. Me amase va gas ka mikara. Me ya. Magis pilo nera. Pala se kakad me vi. მაგების უნაში მოიქეთება ხალხი. ამას გვუნდა რაღაცა პასუხის გაცემა. მე უნდა გამთხარება მაშინი და ფარგეტი, მაშინი და ლამაზი სუვენირები და პალაბეთა რუსხემ შე არაფერია და არც რემონტიანი სახე და არც არაფერი. ხის ჯიში მე და კარგად იქნება. ლამაზი მე და პასუხის გაცემა ძალიან უკვე ვერ დაგეშეთ თქვენ ამ მიღებას. რამდენჯერ დავიმალეთ ყოველთვის არ ქცარია და დღეს მოწევდეთ რომ როგორ მე არ ვიყო თქვენ ჩემი მინისტრი. არის ისეთი ოჯახი, სადაც 4 სული ცხოვრობს და არცერთი არ მუშაობს, არის ისეთი ოჯახები, ხო? ისინი არ არის ამ სოციალურ სიებში. რათანს რითი ცხოვრობს? არც სამშობლოდ აცარებენ. რითი იკვებოს მართკაცები და იმით რა ქვია ქუჩეთა? მაგრამ ბაზადებს მუშებდა რომ და კი უნდა ხანა მინდა მისაშა მარმარილოზე მეტყვი რა. თორე ვერ გასწორებ, ვერ გასწორებ, ნებრივ და ხელოვნურ, მარტო ვერ გასწორებ.